Туризмис ეროვნულმა ადმინისტრაციამ Паша банктан ურთიერთთანამშრომლობის меморандуმი გააფორმა. Амастан меморандуმის პარალელურად გამართა კონფერენცია, სადაც სპიკერებმა ტურიზმის სექტორში არსებული გამოწვევები განიხილეს. Ასევე შეხვედრაზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა Мариам Крюишულმა სამომავლო გეგმების შესახებ ისაუბრა. Дай строим нам это плевать Паша банктан ერთად ჩავატარეთ ღონისძიება, სადაც მოწვეულნი იყვნენ ძირითადად საშუალო ბიზნეს მფლობელები, კონკრეტულად ტურიზმის სექტორში. Ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ წარადგინა სტრატეგია, რომელიც ქვეყანას გააჩნია ტურიზმის განვითარებისთვის, ის გეგმები, რომელიც ეხება ზოგადად სტრატეგიის გადახედვას, ისევე როგორც რა ტრენდები არის, რა ჩვენი სამიზნებაზრები, რა მარკეტინგული აქტივობები გვაქვს. ჩვენ ბოლო ერთი წელი აქტიურად დავიწყეთ ძირითადად საშუალო ბიზნესის დაფინანსება. Да, мачорис диди цели, сакмо диди цели, от процента диди цели туризмис, когда тут састуморо бизда финансы бы сукаве, да киде упромет активо бас гегмов, там и мартуле бит. Че се бамисал дал гегмов, тез гони зиба, ер тоблива, да гават сани чуени гегмов, би программе, би проекте, би да интересе бу, чуен старт, да интересе бу партнеры.